Wamarts Kaltas Artashers of the Arrangement, from some is Piron del Danish Runeba, also Supercargos Nishnova Sashinas. Are declared Setkin to Alexander Kolontai, Taus Rosem, symbol of the Arnishus Motivat, Calebs at his Tanasorus Motronas, Matu Plows at his Pzolas head up. Prescalta Trispos Damahaset and Shanisarum, Yevze, Sabas Rotona, Isabel, Sakhda Vulkmreb, Wall of Chukin Solus, Patrol Stan of Shonu, Kams, Roluska, Semisach Krebsa session. Albebulism is Tanamun at the Lebuchte, Vitradgan, and Gress Real Red, Sajra Immortal is Kaltam Sulelo, Baby Two, Squalus, what is active over Birats, has Gausson, but that is a section Capio Dag and the problems from such old Rats, Devian Caleb. Unsarwamar is patriarchal, Tresas, Aladak, Seulis, that Siso Kasebits are much the main positive church, because Caleb's and Zurunel Bashuas or Tredalams. And Real Red Kaltat rates our tweet Caleb's. Italian Meulga Rulevadar, Mikors Kasebum Laparakomakom, Kalta Emancipatis, Outsilvas, and Machakura Zeda session. Adgan realurad ეს ერთგვარი მანევრია კაცის ხვენა გაავლოს საზღვარი კარგ და ცუდ კაცებს შორის და საკუთარ თავი დააყენოს კარგი კაცების ნახევარს. შეიქმნა ალიბი რომ მას ქალებზე მეტად აწუხებს ქალების უფლებები და მათი მდგომარეობა საზოგადოებაში. Მე არ მჯერა კაც ფემინისტების ეს მხოლოდ პოზერობაა და პირიქით ფლირტის ახლებური ტაქტიკა. Პრინციპში ჩვენ საჯარო სივრცეში არც ქალი ფემინისტებს ვჯერა, თუმცა იმის ვჯერა რომ ქალების ბრძოლა ექსკლუზიურად ქალების გასამართია და აქ თითებების შენიშვნებით სხვა ტიპის დამრიგებული ჩარევა კაცის მხრიდან სრულად უადგილო და კონტრპროდუქტიული. Მეცემი მეცხოვოდ დამკვირვებლის პოზიციიდან ვისაუბროთ და არა ზედამხედველობით რიტორიკით. Როგორც სიმონ დე ბოუარმა აღნიშნა, ქალისაც ყველაზე მძიმე და დაუცირებელი შრომა დიასახლისობა, რასაც კონსერვატულ საზოგადოებაში შესაბამისად ჩვენთანაც ბევრი აბსურდულ და შეურაცხყოფელ ბრალდებად მიიღებს. Არადა როდესაც კაცი სამსახურიდან დაღლილი ბრუნდება სახლში ის დასვენების რეჟიმში გადადის. ცოლისგან, დედისგან, დისგან, მოკლედ ოჯახში არსებული ქალი ფიგურისგან, ელის საჭმლის მომზადებას, სუფრის გაშლა აწყობას, დალაგებულ სახლს, მასზე და ბავშვებზე ზრუნვას. Შესაბამისად დიასახლის ქალი არასოდეს წვეთს მუშაობას, მუშაობს მაშინ, როდესაც ქმარი სამსახურშია და მაშინაც, როდესაც ის სახლში ბრუნდება. Მისამ ზეგანაკვეთურ შრომას კი არანაირი ეკონომიკური განზომილება არ აქვს, არავინ უხდის ამაში ხელფასს და პირიქით მოითხოვს მეტ თავდადებას. Გასულ ზაფხულს დიდი ხნის განმავლობაში პირველად დავჭი კვირების მანძილზე მარტო სახლში და როდესაც დავკარგე ის კომფორტი, რომელსაც დედაჩემი და ბებიაჩემი უზრუნველყოფენ, დავდეგ ძალიან მომაბეზრებელი, დამღლელი მძიმე სამუშაოს წინაშე. Იქნებოდა ეს ჩურჩხლის მთების რეცხვა, სახლის დალაგება, ტანსაცმლის გაუთავება, ყოველდღიურად საკვების მზადება თუ სხვა. Theoretically, all this swap fixed in most cases, from the assumption that the zimmy is magam. Operation to be successful, the assumption that the bus drivers have chosen well to damp the assumption that the people are telling the assumption that the drivers have chosen the drivers have. Although the theory is necessary, but it's not about the თანამედროვე ხელოვნების სფეროში ხშირად ხდება ძლიერი ქალის დემონსტრირება იმის წარმოჩენა, რომ გენდერის რეპრეზენტაცია გაიზარდა, ქალთა უფლებების კუთხით ფუნდამენტური ცვლილებები გატარდა. თუმცა ესეც ილუზორულია. რომ გადავხედოთ მეინსტრიმ კინოს, რაც ყველაზე მეტად ახდენს საზოგადოების წარმოდგენებს გავლენას დღეს კულტურაში, დავინახოთ, რომ დაწყებულია მკაცრად მასკულინური არქეტიპების გენდერული კონვერტაცია. Შეექმნა მოჩვენებებზე მონადირეების Ocean's 11 მეგობრის ქალური ვერსიები. Იქ ინდიანა ჯონსისთვის სქესის შეცვლაზე საუბრობენ. კომიქსებში რკინის კაცი და თორი ქალები გახდნენ და ასე შემდეგ. Ამ ქალებისთვის არ იქნება არაფერი მნიშვნელოვანი ახალი და სამომავლოდ ქრესტომათიული მნიშვნელობის. ისევ კაცების დაფუძნებულ იმიჯებს თავაზობთ მათ, რაც შემდეგ საზოგადოების მასკულინურ ნაწილში იწვევს გაღიზიანებას, რადგან ყველამ ვიცით, რომ დენი ოუშენის მეგობრები კაცები არიან. მოჩვენებებზე ბილ მიურეი და მისი საძმა კაცო ნადირობდა და ასე შემდეგ. Მათ ადგილას ქალების ხულო უცნაური და უხერხული გამოცდილება. Supergmirები და სამყაროს გადამრჩენი ინდივიდები მასკულინური შფოთვების პროდუქტია. Კაცების საჭიროებაა, რომ საკუთარ ფიზიკური, ინტელექტუალური თუ ზებუნებრივი უნარების გაღვივებული პოტენციალი წარმოვიდგინოთ. ერთგვარი ფეტიშია საკუთარი სქესის ძლევამოსილებაზე ტკბობის აქტია. Ნამდვილი ფემინისტური ნარატივი ამ ყველაფრის უარყოფა უნდა იყოს იმისთვის, რომ ქალებმა საკუთარი ნარატივი შექმნან და სამყაროს ხედვა თუ აღქმა საკუთარი პერსპექტივიდან მოახდინონ, ჯერ თავადვე უნდა გაერკვნენ იმაში, თუ რას ნიშნავს ქალად ყოფნა, როგორია სამყაროს მასში არსებული საგნების, ურთიერთობების, მოვლენების ფემინური აღქმა. Დღეს ასეთი პერსპექტივა არ გვაქვს, რადგან ქალების და კაცების პატრიარქალურ ნარატივებში ვიზრდებით და ასეთივე პრიზმით უყურებთ სამყაროს, მაშინაც, როდესაც გონია, რომ ფემინისტურ აქტივობას ვეწევთ. Ამ მასკულინური მზერისგან გათავისუფლებაა პირველ რიგში საჭირო, რათა შემდეგ ჭეშმარიტად ფემინური ნარატივი შეიქმნას. ყოველ შემთხვევაში ასეთ დასკვნაზე გავედი ქალ მეგობრებთან დისკუსიების შემდეგ. სამყაროს აღქმის პრიზმის ცვლილების გარეშე გათავისუფლების პროექტი ნაკლებ სავარაუდოა წარმატებული გამოდგეს. ლარს ფონ ტრიერს აქვს გადაღებული ფილმი „მანდერლეი“, სადაც აღწერილია 30-იან წლების ამერიკა. Მთავარი პერსონაჟი გრეისი მოხვდება ქალაქში, რომელშიც საცლეულების შემდეგ, რაც მონების გათავისუფლების შესახებ პროკლამაცია მოქმედებაში შევიდა, შავკანიანები ისევ დამონებულები ყავთ პლანტაციაში. Ფრესი პლანტატორებისგან კვლავ ათავისუფლებს მონებს, მაგრამ ფილმის სულობასთან ერთად ხედავთ, რომ ახალ წესრიგს ვერ ეგუებიან ემანსიპირებული ადამიანები.
მათ ფსიქოლოგია უნარჩვევები და ამოკიდებულებები ნებები ყველაფერი მონობის შინაარსია ჩამოყალიბებული ამიტომ მათთვის ძველებული ძალადობრივი წესრიგი უფრო კომფორტული და მშობლიურია ვიდრე ახალი სადაც საკუთარი ადგილი და მდგომარეობა ნულიდან უნდა შექმნა და რომელიცაც არ თავად აქვს ძალობა პირველ რიგში ეკონომიკური კუთხით და ამ ფაქტისადმი მათრივ არსებულ საზოგადოებასაც არ გააჩნია მიმღებლობა საბოლოოდ კი ხედავთ რომ გათავისუფლების აქტის ძალადობრივი ხდება რადგან არ არის ნაწარმოები თავად რეპრესიის ობიექტებისგან არამედ გარეშე ძალისგან რომელსაც არ მოეწონა ნანახი და გადაწყვიტა ინდივიდუალურ ნებითა და ძალის ხმებით კოლექტივის კეთილდღეობაზე ეზრუნა ისე რომ არაფერი უკითხავს თავად კოლექტივისთვის ემანსიპაციის თემის ირგვლივ ბოლო წლებში იდეალური ნამუშევარია შეშლილი მაქსიმ რისხანების გზა რომლის დასასრულსაც ნადგურდება კერძო საკუთრების ცნება თანაბრდება გენდერული როლები და სოციალური სტატუსი და მყარდება დაუწყებელი ეგალიტარიანიზმი ჩაგროს სისტემა სანაცვლებს თანასწორი სოლიდარული ემანსიპირებული საზოგადოება. ამის წინაპირობა კი ისაა, რომ ქალები თავის ოპრესორებს შეებრძოლებიან, საკუთარ ჩაგრულ მდგომარეობას სუსტად გაიაზრებენ და მის აღმოსაფრთხოლად საჭირო ტაქტიკას და ინსტრუმენტებს შეარჩევენ. შედეგად კი ვხედავთ, რომ ქალების გათავისუფლების პროექტი მთელი საზოგადოების ემანსიპაციით, ეკონომიკური და პოლიტიკური თანასწორობის მგრევით და ჩაგვრის აღმოფხვრით მთავრდება. მოგლედ ქალებმა პირადად უნდა მოიგონ თავიანთი უფლებების ბრძოლა და თავად უნდა შექმნან საკუთარი ნარატივები კაცების მხრიდან ყოველგვარი ინტერვენციის გარეშე. ჩვენ კი იზღადაგვჩენია საკუთარ თავთან მაინც ვაღიაროთ, რომ სამართლიანობისათვის ასია საჭირო და ცოტა ხნით მაინც საკუთარი მოსაზრებები მის თაობაზე თუ როგორი უნდა იყოს კარგი ქალი და რა როლი უნდა ეჭიროს მას საზოგადოებაში გვერდით გადავდოთ.